Врекам туда садац ха, магадат хоть рагас нацили чуни танамамулебса ძალიან зармацие да урчевне ро шин миигос небисмери. Рагас нацили, моди асе вткот да шин миигос небисмери цин. Шеузлие эсец гамуи. Сачпрата шевизле вигацо. Ки гаугзано дарекам да шени сахилит ан тугин анонимура дарчеви да гаугзано. Коуч. Сами коуч сам. Мемида. Мемида висаргебло, меса зимас инициативит да мартон ревас челебадес гадаухадо. ძალიან დიდი მადლობა. Чуен сахелован ветеран фегмуртелс, именно ро рагас проблемები მქონდა, ხო ეს ხშირია ბევრი პრობლემა, განსაკუთრებული პრობლემა მქონდა. აი ბოლო პერიოდში ამ სულ რაღაც პატარა ისეთი პრობლემა რომ არ ვიცოდი ესე რას შეიძლება და ეს შეეცვალა სიხარული და აი ვიდეოს რომელიც ვრცელდება ჩვენს ინტერნეტ სივრცეში რომელიც ესე იგი ბატონ რევას ჩელებაძე ბაბუის როლშია ჩემი ოჯახისთვის გააკეთა ეს სამდვილი თერაპია. საოცრება იყო, მოკლედ ისეთი. ისეთი შედეგი მივიღეთ, იმდენი მივხიალოთ, რომ ყველა პრობლემა დაგვაუწოთ. დიდი ბატონო, დიდი მადლობა ბატონ რეზოს იმ პენლებისთვის, იმ გოლებისთვის და აი ამ სახარულ. ინგლისური სამგაკვეთილი. ხო, რაც შეეხება, ხო, რაც შეეხება ნინოს ხსენებულ თერაპიას, მინდა ასევე ესე იგი, მადლობა უთხრა, კი, ყველაფერზე მადლობა უთხრა ადამიანს, რომელიც ხშირ ბევრი წელი მიმიღა პატიმებისგან, მიუღე გეგუთიდან, გეგუთის მე-14 დაწესებულებიდან წერილი და სხვა შეშ ძალიან კარგი იდეა ხა ყველას გვახსოვს გურამდო ჩანაშვილის კარცელუქსი იმ ადამიანებისთვის, ვინც წინებს არ კითხულობენ, გახსოვთ ალბათ ეს და ამის გამოყენება ჩანაცვლებით თერაპიაში ნარკო დამოკიდებულ ადამიანებზე. გადასარევი იდეა სხვა შეშ არსებობს თბილისში ერთი ცენტრი, შეიძლება ბევრი არსებობს და მე არ ვიცი. ერთი ცენტრი რომელსაც ხელმძღვანელობს რომელიც შექმნა ნათია ფანჯიკიძემ და არის არტ თერაპია გადასარევი შედეგები აქვს და უამრავი ადამიანი უამრავი ნარკომანი იცით რომ ჩვენ ეს ძალიან ფსიქოლოგიური ჯანმრთელობის ცენტრის ბაზაზე ყოფილი ფსიქიატრიულის ხო ტერიტორიულად არ ვიცი სად არის ეხლა ვიცი ადრე სად იყო ეხლა სად გადავიდნენ არ ვიცი რაზმანის ქუჩაზე იყო და ეხლა მე მგონი სოლდაქშია ზუსტად არ ვიცი მაგრამ ვიცი ხო ხდება ამ წერილში ხო ეს არის წერილი ადამიანის სულვილი აბსოლუტურად ვეთანხმები ამ პატიმას ბატონ მალხას დავლაძეს ესე იგი პრობლემა არის ბევრ იმაში ვარ ნანყოფი ბევრ ზონაში ბევრ საპატიმროში და ზოგან სულები მოხდა ბიბლიოთეკების თვალსაზრისით მაგრამ ზოგან არის მართლა კურიოზული აი კომიკური ეს რა ქვია რეპერტუარი წიგნების და ძალიან ძველი ბიბლიოთეკები აქვს რომელიც რამდენჯერ აქვს დადაკეთებული ხო და მოკლედ ეს იდეა ძალიან მომწონს ხო ესე იგი წიგნები იყოს ჩანაცვლებით თერაპიაში იმიტომ რომ ეს ადამიანი თვითონ როგორც წერს არის ამ თერაპია გამოვლილი ესე იგი წიგნებმა მას შეუცვალა მართლა დიდი ნარკოტიკი ესე იგი წიგნი შეიძლება გახდეს ისეთი ნარკოტიკი რომელიც ჩაგინაცვლებს ყველა გერონი დაწყებული მარიხუანი დამთავრებული ყველა ნარკოტიკის შეცვლა შეუძლია რატო არ გამოვიყენოთ ეს შვენიერი იდეა და რას თავარი რატო არ უნდა გავაკეთოთ დავეხმაროთ ამ ადამიანებს ესე იგი ბიბლიოთეკის შექმნაში, აი გეგუჩი მე-14 დაწესებულებაში, მე ყველას მინდა მივმართო აბსოლუტურად ყველას, ვისაც ჩვენ სიამოვნებით. არა მარტო მათ, ვისაც პატიმარი ყავს და კონკრეტულად ეხება, არამედ ნებისმიერ კეთილი სულუბნებისა და
ნების ადამიანს, ვისაც შეუძლია მიიტანოს არაძველი, არამედ ახალი წიგნი, გაიღოს პატიმრებისთვის და ესე იგი ამ ჩვენს ინიციატივაში მარტო არა ვართ, წერალთა სახლი მაჩაბელის ქუჩაზეა, ისეთ მაჩაბელი 13 ნომერში ყოფილი წერალთა კავშირის სახლი. Იქ შეიძლება ნებისმიერი წიგნის მიტანა, იმიტომ რომ პატიმრებისთვის ნებისმიერი ჩვენგან საჩუქარი წიგნის სახით იქნება მართლა დიდი დახმარება და მithumetes როგორც ეს ადამიანი წერს აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ ძალიან ბევრი დრო აქვს ადამიანს, გარეთ ამდენი დრო არ აქვს, ესე იგი ერთად ის გამოჩენება გშურდეს პატიმრებს, რომ მას ბევრი დრო აქვს წიგნები არავისაც უნდა გასაკვირველია, მაგრამ წიგნების წასაკითხა და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამ წერილისთვის ამ ავტორს და მე მგონი უამრავ ადამიანს ჩაერთვება მაშინ, რომ წიგნები ისე შეგვიძლია რომ ვაჩუქოთ პატიმრებს, შეგვიძლია მე ერთად ჩავიტანოთ, ესე იგი წერათა სახლში მაჩაბელზე 13 ნომერში გრაფი მონტეკრისტოც შეიძლება. ნებისმიერი წიგნი შეიძლება. ნებისმიერი წიგნი შეიძლება. გრაფი მონტეკრისტოს ჩაფით. უფრო საშიში წიგნებიც არსებობს, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველა საშიში წიგნი არ არსებობს, ასე რომ დიდი მადლობა ესე იგი წერალთა სახლს და იმას თვითონ რა ქვია დეპარტამენტია თუ რა ქვია ისეკუთვნის მათაც ისინი თუ მიიღებენ მონაწილეობას ვისაც ევალება პირველ რიგში სულ გადასარევი იქნება ანუ სახელმწიფოს თუ დაეხმარება და იზრუნოს რომ ბიბლიოთეკა აქციონ შუაში ამ წელს ერთი მაგარი დეტალი ხა სადაც არის თავისი მშობლიური ესე იგი ქალაქის ამბავს ხובה რომ იყო ესე იგი სადაც იყო ბიბლიოთეკა ეხლა როგორც ხდება ხომ ბიბლიოთეკები რომ ხრება იქ რაღაც ან სასკვევის ობიექტი ან რაღაცა და მეც მახსოვს თბილისში ერთი ესა რა ქვია წიგნთან დაკავშირებული ადგილი რომელსაც ეწერა ილიას ცნობილი ესე იგი სამი სიტყვა პოსტულატი მამული ენა სარწმუნოება და ერთ დღესაც რომ გახოთ თვალი მიჩვენი მქონდა ხო სუმაკ ტექსტი ხედავ დამხვდა წვადი ხინკალი ქავაგი გადაუთარგმნია ხო და მე დავფიქრე სხვადასხვა შეიძლება მართლა ესე რომ ვიღაცა ის მამული ენა საკო ეგრეს ღეს რა წვადი ხინკალი ქავაგი ეს რა სკრიპტი ეს არის ესე იგი რადგან ბოდიში ამ სკელწიგზე გადავიდი აი გადავალ ესე იგი ჯერ ვიტყვი აი საბავშვოთი რახან დაიწყეთ ასეთი შოტლანდიელი ავტორია ჯულია დონალდსონი რომელიც სხვადასხვა წაკითხული კარგად ყველა ბავშვს თვითონ ბავშვს თუ არა მშობლებს მაინც მათთვის ბავშვებისთვის იმიტომ რომ ყველა თითქმის ყველანაირზეა თარგმნილი და აი ქართულადაც გამოვიდა ეს ბაკუს სულაკაურის გამოცემების დამსახურება და ესეც ძალიან დიდი საჩუქარია ბავშვებისთვის ეს არის ერთი ლარი როგორც აი ეს სერია სერია მაგრამ გადასარო საჩუქარი ყველა საქსეს წაკითხული გაკეთებულია რომ არ დახიოს რა აა აი არ არა რაც გეუბნები თალამაზია და თან ძალიან ფარისხიანი არის რა ეს ხაშოს ხოჭი ეგენ მუშაობენ ამ სისტემებზე ჩვენთანაც არის უკვე საბედნიეროდ რომ ესე იგი ფორმა ხო ხატრული არაფერ ხატრული არამედ აი საგამოცდილო მხარე რომ იყოს ზუსტად ესეთი როგორც ბავშვი ჭირდება ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა მოკლედ ამისთვისაც დიდი მადლობა ბაკუს ლაკაურის გამომცემლობას შუათანა რადგან შოტლანდიელი ვახსენეთ არ შემიძლია ერთი მიხეთქავ ეხლა ყველაზე დიდი შოტლანდიელის დრომოვიდა ალბათ ყველაზე დიდი შოტლანდიელია ეს გახლავთ ალექს ფერგიუსონი შესანიშნავი მწვრთნელი შენ არ ძანდებოდი ძიმა და ჩვენ ვისაუბრეთ შესანიშნავ ქართულ მწვრთნელზე ყოფილ ფეხბურთელზე შოთა არველაძეზე საჩუქარიც ისა მიიღეა რომელსაც საოცრება მოახდინა ეს არის ყველაზე წარმატებული მწვრთნელი ალბათ გალათასარაი გაამარცხა გალათასარის მოედანზე 4-0 ეს იგივე აი ვიღაცა რომ მოვიდეს ჩვენ ცხოველი დაგვიგიროს იმიტომ რომ გალათასარა ეს არ არის მხოლოდ კლუბი ეს არის ერთ-ერთი მთავარი თურქული სიწმინდე და გაანადგურა იქ და უნებრივი ამ წიგს პირადად გადავცემ შოთის იმიტომ რომ მინდა რომ ისიც გახდეს ისე როგორც ხოიც ყველა ქართველი მინდა რომ წარმატებული იყოს და ავტობიოგრაფიული ეს არის ავტობიოგრაფია არაცნობა დაწერილი მე მგონია რომ აი ბევრი საფეხბურთო წიგნი ძალიან მაგრა დაწერილი იუმორით ესე იგი აი განსაკუთრებით თავის მეტოქეებთან დამოკიდებულებას ხოიც მოწინააღმდეგეა ჩვენ რომ ვერ გამოვიდივართ ამ შურისძიების და რა ქვია სიძულვილის გარემოდან ეს არის გადასარევი მაგალითი რომ როგორ შეიძლება ადამიანი ესე იგი რადიკალურად განსხვავებული აზროვნების შეხედულების ქონე ადამიანთან ერთად იმავე სიცოცხლეში ცხოვრობდეს და იყო წარმატებული. თარგმან არის ივანე ჩხიკვაძის, მე არ ვიცი თუ ეს ივანე ჩხიკვაძე, ის ვანო ჩხიკვაძე, რომელიც წერალია მშვენიერი, არ ვიცი უბრალოდ, მაგრამ თარგმან როგორც ჩხიკვაძე კი ვიცი, მაგრამ არ ვარ დარწმუნებული, არ იმწერალი თუ ეს როგორ დააქტოვა. იგივე სახელი ქვია. მე ორი შოტლანდიელმას დატოვა მანჩესტერი, ხო ეს? Ну, ცოტი სოფელი ჩემოძიმა და ეს არის ფაშე ძალიან კარგი ფოტოებიცაა იშვიათ მე არ მინახავ ძალიან საინტერესო და რაც თავარი ესე იგი რაც გვინახავს რასაც უყურებით აი ბოლო წლების მანძილზე ინგლისურ ფეხბურთში ბრიტანულ ფეხბურთში აი მას ამოვიკითხო ესე იგი ძალიან საინტერესო აი როგორც კინოს რო ნახავ და მე რე იმ წიგს კითხულობ რომელიც მიხედავთ არის ეკრანიზაცია ეს არის მართლა ძალიან დიდი საჩუქარი ქართული მკითხველისთვის ეს არის გამოცდილება არტანუჯი ვანები უებს ხომ არტანუჯი მშვენიერი წიგნები და დიდი მადლობა მათ ერთს გამომიგზავნეს და დიდი მადლობა მინდა ეხლა უთხრა ხო მოკლედ კი არა ეს ძალიან სხვადასხვა თვითონ აი ძალიან უცნაურია რომ ესე იგი
ადამიანი რომელიც ერთ-ერთი ყველაზე პრაგმატული ალბათ იმიტომ რომ ფეგბურთში ხა ისეთი გახდა ფეგბურთი რომ უნებრივია გარკვეულწილად დაკარგა აი ეს პოეტური ხარ რომელიც ჰქონდა ხოლმე გოგოების სტიგმით აი ყვავილებს კი ბატონო ამიტომ პოეზია შორეს წაიკითხო კი ბატონო ხო და ვინც ხა მაგალითად წაიკითხე ფერგუსონს და ცოტა პროზა წაგიღო და მოგენატრა პოეზია გადასარი შესაძლებობა ირმა პაპაშვილი გახლავთ პოეტი შვენიერი პოეტი რომელიც სტიგმით ასე მინდა წარუდგინო ჩვენს მაყურებელს ჩვენს სვენელს და აი ამ სიამოვნებას მიიღებს ნამდვილად ვინცაც უყვარს პოეზია და ეს მის პოეზია რაც თავარი და ვინც ფიქრობს რომ ამის გარშე ადამიანის ცხოვრება ნუ მაინც მიუხედავად 21 საუკუნეა ძალიან პრაგმატულია ჩვენი გარემო და ყველაფერი პოეზია მაინც აუცილებელი საზრდოა ადამიანისთვის რომ იყოს გონებრივად სულიერად განვითარებული და ასე შემდეგ და ვინცაც არ შეუძლია მოკლედ ამის გარშე გაძლიერება კიდე გვინდა ერთი ის წარმოვადგინო წიგნი იმედია გვაქვს ჯერ კიდე დრო ეს გახლავთ ბატონი გელა ქოქიაშვილი არ ვიცი ხა ზუსტად ვერ გეტყვით რამდენად არის მის ეს პირველი წიგნი მაგრამ თვითონ პროფესიით არ არის არც მწერალი არც ავტორი არის თვითონ რამდენად ვიცი თვითონ მომღერალი ესე საოპერო კულტურას გულისხმობ ბუნებრივია და დაწერა წიგნი ენრიკო კარუზოს შესახებ ეს არის ადამიანი იცით რომელიც აი მიუხედავად იმისა რომ ენრიკო კარუზოს შემდეგ 100 წელი მეტი გავიდა და ისეთი ტენორები იცის ამ სოფლიომ როგორც ჩვენც მოვესწარით და ჩვენც მოგვისმენია ჯერ კიდევ ძველი ჯილიდან და იმ რა ქვია პავაროტის მოვესწარი და ნუ უამრავი გასაკვირად ცოცხლებიც არიან პლასიდო დომენგო აგერ ჩვენი ნათესავი კაცი და კარალესი აგზანდებოდა საქართველოს და ასე შემდეგ ასე შემდეგ მაგრამ ენრიკო კარუზო მაინც არის ყველაზე ლეგენდარული მოვლენა მაინც ყველაფერს მიუხედავად და კარუზო სანდო დღემდე არის კარუზო აი ბაბა კარუზო როეზო საოცრება დღემდე რა კი ბორე ბორის პაჭაძეს ეძახდნენ კარუზოს ფეგბურთის კარუზოს ხო და სხვა შეს დღემდე ამიტომ მე ვფიქრობ რომ ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობის წიგნი რო სიმბოლოში რა მოვლენა იყო ეს არის ცდილობა მისი ხოლმე თავგადასავალი ბიოგრაფია არამედ ამ ფენომენის ახსნა მაგალითად მას ისეთი ხმა ქონდა ეს ცნობილი ისტორია ანუ ბევრი ისტორიებია აქ ბატონ გელას ამიტომ დიდი მადლობა რომ ესე თხოვეს მეცნიერებმა რომ გარდაიცვლებოდა კარუზო რომ მიეცა საშუალება რომ ესე იგი ჩაეტარებინა შემოწმებინა ეს იყო სრულიად სხვაგვარად მოწყობილი სისტემა სრულიად სხვაგვარად იმიტომ რომ შეუძლებელი იყო რომ ასეთი ხმა გამოეცა ადამიანს ან ასე იმღერ ეს იყო შეუძლებელი იმიტომ რომ ჩვეულებრივი ადამიანის კვალობაზე და ამიტომ იმის ჭაღები ზანზარებდა და ზანზარებდა ეს ექსპერიმენტს ატარებდა ვიბრაცია ხო ისეთი ვიბრაცია იყო რომ კი ასეთი ექსპერიმენტი ტარდებოდა კი ხელი თქო კი და ფაშოს რადგან ეს ვახსენე ესე იგი რადგან ეს წიგნი გვაქვს და ენრიკო კარუზოზე ვისაუბრეთ ასე ჩვენც ყავდა სპარტაშოვის ადამიანი რომლის ხმაც დღემდე რჩება ამოუცნობი და სულ უნიკალურია აი ეს გახლავთ ჰამლეტ გონაშვილი გამოვიდა ესე იგი ორი CD ერთად მისი აი მართლა საოცრება ეს არის დაუჯერებელი რამე მე ხო საყვედურო მე ხომ რაღაც სუდი ქართული სიმღერები ვარ მომწონს მე ჩხუბები რომ ატვანოსოს თვითონ საოცრებელი იყოს რომ რახან ქართულია მომწონდა ეს ზერზე ხო და ცუდი რატომ მომწონს კარ ქართული სიმღერები გიჟდები და იმას რასაც ვღეროდა ჰამლეტ გონაშვილი აი გიჟდებ შეიძლება ეს არის ქართული მუსიკალური კულტურა სიამდვილეში ძალიან ხშირად გვერევა ხოლმე ხო ისე რადგან ქართულად ენოვანი სიმღერა ეს იმას კენჭს რომ ქართულია ეს სულ სხვა ფანომენია ძალიან ხშირად მასაც იყო ხო სამეცნიერო ინტერესი გოგოხსოთ როგორ ხმას გამოსცემს ეს ჰამლეტ გონაშვილი და მოკლედ ამ ხალხს მინდა მადლობა უთხრა ეს არის იდეალ გლობალი ასეთი ესე იგი მის გამოსცა და კომპაქტ დისკი ახლა ის ახლა CD 2 კომპაქტ დისკია და ესე იგი არის ესე იგი სულ 32 სიმღერა წარმოიდგინეთ 32 უზარმაზარი სიამოვნება რაც კი შეიძლება მიიღოს ადამიანმა ვისაც მუსიკა უყვარს ნამდვილი მუსიკა ეხლა მუსიკა ეს პოლიფონიური ქართული კულტურა მუსიკა არის ეს საგანძურ რომელიც ნამდვილად აი რაც შევძინე თელს სოფლიოს თამამად კიდე ბევრ სხვა რამეს და მაგრამ ესეთი რამე აი ამაში კონკურენტი არ ყავს ნუ ცოტა ყავს კორსიკელები ცოტა და ძალიან გავარ ჩვენები სარდინელები ცოტა ხო ცოტა ბასკების მაგრამ ასეთი სიმდიდრის არავის დედამიწაზე არ გააჩნია არავის აბსოლუტურად ეს არ არის ჩემი მოსაზრება ნებისმიერ ესე იგი მუსიკის ცოდნეს ესე იგი ჩვენზე გაცილებით კომპეტენტურს შეგვიძლია ვკითხოთ და არა მხოლოდ საქართველოს მთელს დედამიწაზე ეს არის განუმეორებელი ფენომენი დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოკლედ გადასარევი ეს არის საშუალება ეხლა თუ გვაქვს კიდე დრო მინდა ესე მოუხდი საერთ 3 წუთი გვაქვს მოუხდი ესე ამას წინათ აი გასულ კვირაში აღმოჩნდი კიდევ ერთხელ ამაზე ჩვენ გასაგებია გვისაუბრი ასეთი პოლიტიკური სკოლა თბილისის პოლიტიკური სკოლა რომელსაც ხელმძღვანელობს მისი დაამარსებელი ბატონი არმაზ ახვლედიანი და კიდევ ერთხელ მივიღე უზარმაზარი სიამოვნება იმ გარემოს გამო რომელიც აი რადიკალურად განსხვავდება ჩვენი პოლიტიკური სივრცისგან აი რადიკალურად ესე იგი სადაც ჩვენ მიჩვეული ვართ ასეთ დაუნდობელ ასეთ ღია ასეთ
აგრესიულ დაპირისპირებებს, ამისაგან რადიკალურად განსხვავდება ადამიანები, რომლებიც ერთმანეთს არ ეთანხმებიან, მაგრამ ერთ სივრცეში, ერთ სემინარის ფარგლებში თან არსებობენ და ვეფიქრო, ეს თვითონ ბატონ არმაზი დიდი დამსახურებაა, რომელმაც როგორც ჩანს გადაწყვიტა, რომ ჩვენ შეიძლება დიდხანს არ მივიღონ მთელი ქვეყანა ერთად ევროკავშირში და მარტო შევიდა უკვე კაიხანია ევროკავშირში ინდივიდუალურ პროგრამით. ნამდვილი ევროპელი, მე ასეთი ქართველი არ მინდა ხოლმე, აი დაუჯერებელი ამბავი და მინდა მადლობა უთხრა, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი მოხსენება იყო, ძალიან ბევრი და სხვა შორის თვითონ პროგრამას ახლდა დიმიტრი უზნაძის ტექსტი და ფრაგმენტი, რომელიც არის ყველა ჩვენი პრობლემის გასაგები რა. საოცარი კაცი ყავდა დიმიტრი უზნაძის, რატო რა გვიშლის ხელს, რომ ვიყოთ წარმატებული ნებისმიერ სფეროში რამე არის ეგ თუ ძალიან ბევრი ისა აი რეცეპტებით არის ხო ეს რეცეპტი წამალი ჩამოტები და იქნები კარგად რამდენჯერმე და აი მას თუ კარგად დიმიტრი უზნაძეს თუ კარგად შეისწავლე ყველაფერი კარგად იქნება მოკლედ დიდი მადლობა არ მიდოდა ეს გამორჩენა იმიტომ რომ მართლა მნიშვნელო მართლა ახტოვანებული აი სხვაგან ხვდები ხოლმე სულ სხვა ადამიანები ესეთი ადამიანები თუ იქნებიან ქართულ პოლიტიკაში და სულ მახსოვს სხვადასხვა აი იმ პოლიტიკოსების ფრაზები რომლებიც თვითონ რომ სულად იქცევიან ამას აღარებენ პოლიტიკას, რომ თვითონ პოლიტიკა არის ბინძური და ამის საპასუხოდ სულ მახსოვს დალაი ლამას ტიბეტელი ბუდისტების სულიერ და პოლიტიკურ ლიდერის თენზინ გიაცუს წიგნიდან ფრაზა, სადაც ის ამბობს, რომ ეს არის მართლა იმ ხალხის მოგონება, ვისაც თვითონ უნდა თავისი სიმახინჯე, თავისი მანკერები გაამართოს და აბრავს პოლიტიკას, თორე პოლიტიკაში შეიძლება ადამიანი იყოს სუფთა, პატიოსანი და წესიერი. ეს ნამდვილად ასე, ეს არის თვითონ პოლიტიკოსებზე დამოკიდებული. რადგან პოლიტიკა ვახსენე, ახლა დღეს დღემდელი მასაც გამოვიხმარო თქვენის ნებართვით. გავიგერო ძიმას უთვალთვალებინ და ახლა ამას ვერ დავტოვებ მე ასე კონკრეტულად ძიმას ბრალია ძიმას გამო სხვაებიც გაეხმიან ამ შარში გავიგე მაგრამ მე ვიდა თქვა ცალსახა და აი ძალიან კატეგორიულად რომ ესე იგი გასაგებია რომ ამ უამრავ ადამიანს ჰქონდა რეაქცია და უამრავ ადამიანს გაახსენდა ის გასული 9 წელი როცა მასიური იყო ეს თვალთვალი გადაღება უკანონო ჩანაწერები და უკანონო ჩანაწერების უკანონო ადამიანების დასაპატიმრებლად გამოყენება გასაგებია რომ ეს ხელის ამ იმ ხელისუფლების პარტნიორი იყო რბილად რომ თქვა ეს ტელევიზია მაგრამ ეს არ არის საკმარისი საფუძველი იმისათვის რომ ამ ხელისუფლებამაც იგივე გააკეთოს რუსთავი ორის მიმართ ეს ყველა შემთხვევაში არის დასაგმობი სამარცხვინო და თუ უნდა ახალ ხელისუფლებას განსხვავდებოდეს ძველი ხელისუფლებისაგან აი ამ ცნობებაზე უნდა თქვას უარი რომელსაც ვერ თქვა წინა ხელისუფლებამ უარი როცა მოსმენებს იყენებენ ისინი მარტივ გზას რატო იყენებენ მოსმენებს მარტივ გზა რა უნდა თქვა თუ არის ევროპა არის რთული გზა მაგრამ არის წესიერი გზა ეს არჩევანი უნდა გააკეთოს მოსმენებთან დაკავშირებით ყველა სხვა ცნობებასთან დაკავშირებით რომელსაც უჭირს ხოლმე ხელისუფლებას რომ დათმოს აუცილებლად უნდა დათმოს ეს ცნობა რთულია მესმის იმიტომ ასე უფრო მარტივია იმ კონტროლს ხო ხო სააკაშო მე იმიტომ არჩევს მარტივი გზები რომ მაგრამ იმ საერთოდ მარტივია მე ისეთი სირთულე მოყვება შეიძლება ვეღარ გამოვასწრო ამაში სა ანუ ჯობია არჩევ რთული გზა მაგრამ თქვა უარი ამ ცნობებაზე და სხვა შორის მინდა კიდე ვისარგებლო შემთხვევით და ხელისუფლებასაც მივმართო რადგან ეს არამხოლოდ მოსმენთან დაკავშირებია სხვა რადგან გვისმენენ ხო ბარემ თუ გვისმენენ ხო აა შეიძლება ხუმე პირდაპირ ეთერშით გამიგე ჩემი ჩემთან იმებს დაყენებას აზრი არ აქვს და მინდა ხელისუფლებას მიმართო რომ ვინც მას გააკრიტიკებს ხო ეს არასამთავრობო იქნება თუ ჟურნალისტები მადლობა გადაუხადონ ყველას იმიტომ რომ არაფერი ისე არ შველის ხელისუფლებას რო არ დადებილდეს რო არ გახდეს არაადეკვატური რო არ გადაიქცეს მონსტრატ როგორც ეს დაემართა წინა ხელისუფლებას ყველაზე მეტად ჭირდება კრიტიკა და რაც მეტად გავაკრიტიკებთ რაც ბევრი გავაკრიტიკებთ რაც ხშირად უფრო მეტი შანსია რომ იყოს გახდეს უკეთესი და ეს არის მათთვის წამალი. ამიტომ როცა აკრიტიკებენ ხელისუფლებას, კი არ უნდა ეძებოს, რა ქვია, დამნაშავეები და აგენტები და ჯაშუშები არასამთავრობოებში თუ ჟურნალისტებს შორის. არამედ მადლობა უნდა გადაუხადონ. ჟურნალისტ არასამთავრობო სამთავრობოებს თუ ნებისმიერ ჩვენ. ეხლა მე ჩვენებო მაგრანერიულდები უკვე და გაჩერდი ეხლა. დიდი ბოდიშიო გამიგზელდა და დათო, აბა წარმატებები. ერთი კვირით გემშვიდა და იმედი ერთ კვირაში რაღაცა შეთანხმებას კარგად ყოფნა გესურვებ შენ და შენებს და გადავხდით მაყურებელს და ხოლმე გვითვალთვალეთ ტელემაყურებლებო, საინტერესო სხვა შუადღე გელოდებათ როგორც ყოველთვის. მადრიდის ფინალს გილოსავ ლისაბონში.